ბატონო, ვარასწორად არის მანქანა გაჩერებული და ძღოლი უნდა. და არასაბამშილო, ეს შეიძლება და ნუგზას ამდენი შოფერი არის. არას მაგარიც სახასად უნდა აყენოს მანქანა სადა. ამას შეიძლება თვითონ მეყვანა მანქანა, ვინმე თვალი ნუგზაზე ვერც ვიცანი. მაგა შეიძლება და ნუგზას არასაბოლია. გასაგებია, გასაგებია ხალბატონო, მაგრამ არ უნდა რეაგირება. და ნუგზარი არ გადაერიო, ნუგზარი არ გადაერიო. არ გადაერიო, ნუგზარი. ნუ ზარი აკადაერიო, ნუ ზარი აკადაერიო. ახლა ვაბა, გამარჯობთ, მანქანის ზღოლი თქვენს ძანდებით. ზარი აკადაერიო. ახლა ვარ. ამას მე ნამდვილად ზარი აკადაერიო. ავტობუსის ზოლზე გაიარეთ და 200 ვარით უნდა დაგაჯაროთ. არასაბოლე, ნუ ზარი აკადაერიო. 200 ლარი. ოხ, შენი დედა მოწყალ მე. ბატონო, ლუიზა დარბაი. მაშა მაგინა, მაშა. შენი დედა მოწყალ ლუიზა დარბაი. ერთი წუთი დამეოდეთ მოვალეთ. მაშა მაგინა, მე მაგინა, მე მაგინა. დამაშა ხარ. მე ნუ ზარი, აჭი ხარ მაინც. მე ხო, მე ხარ. შენ მოკლა კაცმა ნუ ზარა.